არსებობს ვერსია, რომ ცნობილი მისამღერი ქუთაისი ქალაქია, ინდუსტრიის მშენებელი, წყალტუბოკი მხარე არის მისი დამამშვენებელი, ისევე როგორც სიმღერის მთლიანი ტექსტი გალაქტიონს ეკუთვნის. Როგორც ლეგენდა ამბობს, ეს ტაიპი პოეტმა ქუთაისისკენ მიმავალ მატარებელში ქაღალდის ხელსახოცზე დაწერა, თუმცა არ მოეწონა ხელსახოცი, დაჭუნჭნა და კუპეში დააგდო. ვაგონგამცილებელმა ნაგვის გატანისას ნაწერი შეამჩნია და გალაქტიონის ავტოგრაფი შემოინახა, საიდანაც შემდეგ ტექსტმა სიმღერაში გადაინაცვლა. Შეიძლება ეს ასეც იყოს, შეიძლება მართლაც ლეგენდაა. Თუმცა ქუთაისი უკვე დიდი ხანია ინდუსტრიის ფლაგმანი აღარ არის, თუ კი ოდესმე იყო. სამაგიეროდ თვალიდან იმერეთის მთავარი ქალაქი ოფიციალურად გახდება საქართველოს მეორე დედაქალაქი. ქუთაისის ქუჩებში ჯერ საქართველოს შეარაღებული ძალების ნაწილები ჩაივლიან მწყობრი ნაბიჯით. შემდეგ კი ახლად აშენებულ თუ ჯერ ვერ აშენებულ პარლამენტის შენობაში საზეიმო სხდომა გაიმართება. შემდგომიდან კი ქართველი კანონმდებლებისთვის ქუთაისი რეგულარული თავშეყრის ადგილი გახდება. როგორც პრეზიდენტი აცხადებს, დეცენტრალიზაციის ამბავია. ულოცავ ქუთაისელებს, თუმცა პრინციპში თბილისელებსაც მოსალოდნელი აქვს საქმე. მხოლოდ ნაწილობრივ მართალია, რადგან ჯერჯერობით საკომიტეტო მოსმენები ისევ პირველ დედაქალაქში უნდა გაიმართოს, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენი ქალაქის საბოლოო განტვირთვა დღევანდელ პარლამენტში მსხვერპლთაგან მაინც არ მოხდება. ძალიან საწყენია, მაგრამ ქუთაისელები ცოდოები არიან. და დღევანდელ ამბზე ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში ქვეყანაში ოპოზიციის შევიწროებასა და პრესაზე სახელმწიფო კონტროლზე საუბრობს. საგანგებო ვიდეო მიმართა ჯონ ბასის ფეისბუქის გვერდზე გამოქვეყნდა. შეერთებულ შტატებს კვლავ მიგვაჩნია, რომ უფრო მტკიცე ქართული დემოკრატია საჭიროებს მაქსიმალურად შესაძლებელ კონკურენტულ გარემოს მომდევნო საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნებისთვის. ამიტომ ჩვენი დახმარების დიდი წილი, მათ შორის გასულ წელს გამოყოფილი 60 მილიონი დოლარის ოდენობის ახალი ინვესტიცია, მიმართულია საარჩევნო რეფორმის მხარდასაჭერად და კანონის უზენაესობის, დამოუკიდებელი მედიისა და სამოქალაქო საზოგადოების სადამკვირვებლო ორგანიზაციების გასაძლიერებლად. თავისუფალი სამართლიანი არჩევნები დამოკიდებულია არა მხოლოდ იმაზე, თუ რა მოხდება არჩევნების დღეს, არამედ ასევე არჩევნების წინათოებში არსებულ პოლიტიკურ გარემოზე. ჩვენ წუხილს იწვევს ის ინფორმაცია, რომელსაც ვიღებთ პოლიტიკური ოპოზიციის შევიწროვების შესახებ. საქართველოში კვლავ იწვევს წუხილს ის ინფორმაცია, რომელსაც ვიღებთ პატიმრებისა და დაკავებულების მიმართ ცუდად მოპყრობის და სტანდარტების სახიფათოდ შეუსაბამო პირობების შესახებ ზოგიერთ ციხეში. კვლავ რჩება ნაკლოვანებები კანონის უზენაესობის სფეროში. მათ შორის აღინიშნება წუხილი სასამართლო ხელისუფლების მიერ არასწორობის პრინციპის საფუძველზე სამართლიანი სასამართლო სუფლების დაცვასთან დაკავშირებით. მიუხედავად იმისა, რომ დამოუკიდებელ მედიაში აზართა მრავალფეროვნება წარმოდგენილია, მთავრობის პირდაპირი თუ იდები გავლენა წამყვან მაუწყებლებზე კვლავ იწვევს წუხილს. მთავრობის ჩარევა პროფესიული კავშირების გაერთიანების თავისუფლების რეალიზებაში ასევე რჩება პრობლემად. ჩვენ კვლავ გვაღვიძებს, რომ უსაფრთხოების ძალების ინდივიდუალური წევრები, რომლებმაც გადაჭარბებული ძალა გამოიყენეს დემონსტრანტების მიმართ 26 მაის საპროტესტო აქციის შემდეგ, არ იქნენ მიცემული სისხლის სამართლის პასუხისგებაში. სამწუხაროდ, აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის ოკუპირებული ტერიტორიები კვლავ რჩება სამთავრობო კონტროლს მიღმა და შეღწევა ამ რეგიონებში უაღრესად შეზღუდულია. კვლავ ვიღებთ ინფორმაციას ამ რეგიონებში ადამიანის უფლებების დარღვევების შესახებ. კვლავ მოუწოდებთ, რომ უზრუნველყოს ამ ტერიტორიებზე საერთაშორისო თანამეგობრობის წარმომადგენელთა შესვლა, რათა ჩვენ ყველამ შევძლოთ გამოვიკვლიოთ და ვუპასუხოთ ძალადობას, რომელიც იქ ხდება.